Polo informacija Telavidan metxre arsupe daudastores informacija imis taobaze rom Telavis savatm qoposhi lapanquris spets operatsiis dros daqjerli 3 adamiani sheiqvanes. Tomsa ofitsialuri komentarisdan ekimebi tavs iqavaben pirdaper etershe vtavt imeda darsalias is tsdilobs informatsiis mopovobas daqjerlobis taobaze imeda kidev ertkhel mobesalmebi. Чем схлдарсебули боло информации დღეს დილი თელავის ავადმყოფოში 3 დაჭრილი შემოიყვანეს. თელავის ავადმყოფოში ოფიციალურად მედპერსონალი ამ თემაზე არ საუბრობს, ისინი თავს არიდებენ შეკითხვებს, თუმცა არაოფიციალურად პირად საუბრებში ადასტურებენ ინფორმაციას 3 დაჭრილი შესახებ. შეგვიძლია ეს ინფორმაცია მოვისმინოთ. ახლა იყოს. მინდა გითხრათ, რომ ეს ინფორმაცია რამდენიმე თვით ფრთხილთანაც გადავამოწმეთ და ასევე დაგვიდასტურეს. რაც შეეხება მედპერსონალს, შეკითხვაზე შემოიყვანეს თუ არა დაჭრილები, პასუხობენ, რომ სამსახურში ცოტა ხნის წინ მოვიდნენ და შესაბამისად არაფერი იციან. ასეთი პასუხები მივიღეთ თელავის ავადმყოფოს დირექტორისგან და მისი მოადგილისგან. ამის შესახებ შემდეგი პირიქით ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია, რომ მათ ავადმყოფოში დღეს დილით 3 დაჭრილი შემოიყვანეს. დავთხოვეთ ინფორმაციის დაზუსტებაში დაგხმარებოდნენ, თუმცა უარი მივიღეთ. ასევე საავადმყოფოს მედპერსონალის მსგავსი საქციელი კიდევ უფრო მეტ შეკითხვებს ბადებს. მაგალითად, რატომ მალავენ ინფორმაციას, რომელსაც პირად საუბრებში გვიდასტურებენ? ჩვენ ასევე მოვითხოვეთ საავადმყოფოს მიმღები განყოფილების ჟურნალი, თუმცა საბოლოო ჯამში ჟურნალის ნახვაზეც უარი მივიღეთ. და კიდევ ერთი, ამ წუთებში მუშაობთ ინფორმაციაზე, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ერთი დაღუპულის შესახებ, თუმცა ამ ინფორმაციაზე გეტყვით, რომ ამ წუთებში მუშაობდა, ეს არც დასტურდება და არც უარყოფენ ჯერჯერობით ინფორმაციას. დილით შემოიყვანეს 3 დაჭრილი ადამიანი. შეიძლება დავილაპარაკოთ ჟურნალისტებს, ვინც მიიღო და ეს ჟურნალისტი იყო. იმანო მოსასაგებია სიტუაცია, მე ინფორმაცია, რომ ის არ ანუ არაფერი არ ცითქო ამ შეს. როგორ გავიგოთ მოვიდეთ? მიმღებში უძაინდა, გაიგეთ როგორ. ან ყველა შეიძლება ხუ დაგვეხმაროთ. მიმღებში უძაინდა, გეტყვიან რომ მოვიდე ინფორმაცია, ჩამოძერე ნიშნების მიხედვით. კიდევ ერთხელ შეგასაგებია, რომ ჩვენ ამ წუთებში მუშაობთ, რომ გადავამოწმოთ ინფორმაცია ერთი დაღუპული შესახებ. პირდაპირ ეთერში თელავიდან იმედა დარსალია საუბრობს.